თვალები ესე დავაბრიალე და მოიცა მეთქი. იმ გოგომ დამიკეტა ესე პირი აი ესე რა. 6 გრამი, 1 ცალის წონი და ეს ყველაფერი ტყუილია და გატყუებენ და მათური არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. ეს არის Bose-ის QuietComfort Earbuds-ები მეორე ვერსია. სხვათა შორის ძალიან ბევრი Earbuds-ები საქმე ჩემს ხელში ესე ვთქვათ გავლილი და რაც არ უნდა ილაპარაკო, Bose მაინც Bose-ია. თავისებური ხმა აქვს ყურსასმენს Earbuds ან ყურსასმენს, რომელსაც არ აქვს სწორად გაკეთებული noise cancellation-ი დააჭერ თუ არა და ჩართავ თუ არა ANC-ს, ანუ active noise cancellation-ს. ეგრევე გერთმევა ბასები. გადადის ჭყიპინა ხმაში და ანუ ემატება ესე ვთქვათ მაღალი სიხშირეები და ყურში გერჯობა უკვე ვისაც რაღაცა ცოტა ოდნავ ყური მაინც ესე ვთქვათ გალესილი აქვს ხმაში და აუდიოში რაღაცა სმენადობა აქვს და რაღაც გამოცდილება ეგრევე მიხვდება. ვისაც არა, კი, ყველასთვის ერთი და იგივეა. ვა, დააჭერს ჩაგუდა, მაგრამ ისე არ ჩაგუდა, როგორც საჭირო. ბასები გეკარგება ავტომატურად და ხდება რა? გესმის რაღაცა ისეთი ყრუ შიშინი. ზუსტად აი ამ სისინის ან შიშინის ხარჯზე შენ გონია რომ უბრალოდ ის ამოივსო ის რაღაცა ხმაურიანი ნიშა და გონია რომ აღარ გესმის. სინამდვილეში აი ამ ყველაფრით გადააქვს შენი ყურადღება და აი არ არის ის გესმით? აი ეს აუხსნადია, უბრალოდ უნდა გაიკეთო, უნდა გასინჯო ძალიან ბევრი Earbuds-ი, ძალიან ბევრი ყურსასმენი და მხოლოდ ამის შემდეგ მიხვდები ამ ყველაფერს. უბრალოდ მიშას ახსნილით გაგება ძალიან ძნელია. ამიტომაც ვკითხულობ ყოველთვის Bose-ებს. Bose თუ დააკვირდებით, ვინც ელემენტარულად უბრალოდ მუსიკაში ინსტრუმენტალს უსმენს, ან კლასიკას უსმენს, ან მსგავს რაღაცა, მსგავსი სტილის მუსიკა მოწონს, მისთვის პირველი არის Bose. იმიტომ რომ ნებისმიერ სიმღერაში თუ ოდნავ მაინც წესიერი ხარისხი აქვს ფაილს, ან სიმღერას, ან გადმოცემას, თუ ელემენტარულად რაღაცა ოდნავ წესიერი ფაილი ან ოდნავ წესიერ მუსიკას უსმენ, ანუ მე სტილზე არ ვსაუბრობ და საერთოდ არავის გემონება შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ წესიერ მუსიკას ვეძახი რაღაც კლასიკას, რაღაცა ისე, რა, whatever, გამოსვლება. ანუ თუ მსგავს რაღაცა ისეთ მუსიკას უსმენ, სადაც სხვადასხვა სახის ინსტრუმენტი არსებობს, დამერწმუნეთ, დამიჯერეთ, რასაც გეუბნებით, ამ ყველაფერს ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. Bose-ის ყურსასმენებით შეგიძლია თვითონ ინსტრუმენტს მოусმინო და გაიგო რომელი ინსტრუმენტი როგორ ჟღერს. ანუ ერთობლიობაში, როდესაც მუსიკას უსმენ, ხო, აი ესეთი შეგრძნებაა, რომ აი პროსტა უსმენ რა მუსიკას და გესმის რაღაცეები. მაგრამ აი თუ თქვათ შენ თავს უთხარი, რომ მოდი აბა ეხა დავაკვირდები სკრიპკის ხმას. მოდი ეხა დავაკვირდები გიტარის ხმას, ან საქსოფონის ხმას. თუ აი დაფიქრდები და გინდა საქსოფონის ხმის მოსმენა, ისე დეტალურად გესმის ეს ყველაფერი, რომ უბრალოდ აი გიждები რა, აი როგორ გითხრათ, აი განსვიფრებას ვერ მალავ და აი თვალები გიდიდდება და აი ესეთი რაღაც გემართება, რომ აი ნებისმიერ ინსტრუმენტს დეტალურად შეგიძლია მოусმინო Bose-ის ყურსასმენებში. ეს სისტემა მოწყობილია ისე, რომ ყველაფერი მოусმინო სწორად. QuietComfort QC მეორე, ანუ QC Earbuds მეორე. ესე ქვია ზუსტად ჩვენს Earbuds-ებს. ჩასადები არის აი ესეთი. ხელი არ მაქვს მაინც და მაინც პატარა, არც დიდი, ჩვეულებრივი ხელი ზომა აქვს და შეგიძლიათ დააკვირდეთ როგორია, რამხელაა და ასე შემდეგ. გახსნით აი ესე იხსნება და ეს ყურსასმენები ამ წუთას მიკეთია მე. აი ეს არის ყურზე გაკეთებული. რა მოყვება ყუთში? ყუთში მოყვება 3 ცალი ტიპსი, ანუ air ტიპსი ქვია, ერთი პირდაპირ აკაპენია და 2 მათგანი აგერაკს. და 2 ცალი იგივენაირად სხვადასხვა ზომის, თუ გააქვს ამის სურვილი, იმისათვის რომ კარგად შეიკრას ყველაფერი, დამატებითად შეგიძლია ეს რეზინკები აი ამ ყურსასმენების ირგვლივ დააყენო. ეს უკვე ოპშნალია, ესე ვთქვათ და სურვილის ამებრო. ჩვეულებრივი USB კაბელი, აი ეს, Type-C-ა, რა თქმა უნდა. და მაკულატურა როგორც ყოველთვის, როგორც ყველა гаджеტში დევს. ფორმა.
და აქ ჩვეულებრივად კონტაქტები. აქ Bose-ის ლოგო აქვს და თუ დააკვირდებით, აი აქ კარგად ჩანს, რომ ოვალური ფორმა აქვს აი ამ ჩვენს ტიპებს, ანუ ჩვენს რეზინებს. რატომ აქვს ოვალური ფორმა? იმისათვის, რომ ბიოლოგიურად აი ეს ყურში კარგად ჩაჯდეს და სწორი მიმართულება მისცეს და სწორად ჩაჯდეს ყურში ჩვენი ყურსასმენები. ყურსასმენებს იკეთებ აი ეს. დახრილად და შემდეგ გაასწორებ. ყურში გაკეთებისას ესე ვინტივით უნდა დაატრიალო. ზუსტად ეს ოვალური ფორმა ეხმარება იმაში, რომ ყურის ფორმაზეა ზუსტად ეს რეზინა, ეს ტიპი გაკეთებული და აი ესე დატრიალების შემდეგ ზუსტად ჯდება აი ამ ყურის ჩვენ ოვალურ გვიჟარაში. და არა აქვს აი ესეთი მრგვალი სტანდარტული ტიპები, როგორც ყველა Earbuds-ს. გაგიკვირდებათ, მაგრამ ფაქტია, თითოეული მათგანი იწონის მხოლოდ და მხოლოდ 6 გრამს. 6 გრამი, ერთი ცალის წონა. ანუ საერთოდ ვერ გზნობ ვერავის. აი აბსოლუტურად არ იგზნობა საერთოდ. ყოველი 20 წუთის დატენის შემდეგ, ანუ აქვს fast charge ფუნქცია და 20 წუთი დატენის შემდეგ შეგიძლია 2 საათის განმავლობაში უსმინო მუსიკას. სულ მთლიანობაში ყველა დატენვით 24 საათს გაძლევს ეს ყველაფერი. ისე ზოგადად full charge, ანუ 100%-ზე დატენილი Earbuds-ები გაძლევს 6 საათი უწყვეტ მუსიკას თავისი ბოლომდე აწეული ხმით. რა თქმა უნდა, ყენდება აპლიკაციაც, რა თქმა უნდა, აპლიკაციის მეშვეობითაც შეგიძლია დააყენო ბასები, აუციო, ჩაუციო, ანუ ეკვალაიზერების დაყენების საშუალება ხელითაც გააქვს, მანუალურად, ესე ვთქვათ. ეს არის ჩვენი აპლიკაცია და როგორც ხედავთ, აქ ყველაფერი დატენილია, ვთქვათ, 90%-ზე, გაჩვენებს ორივე ყურსასმენი რამდენ პროცენტზეა, იმიტომ რომ შეგიძლია ეს ყურსასმენი ერთადაც გამოიყენო, ანუ ცალი ყურსასმენი გეკეთოს. ვისაც მანქანაზე სამოძრაოდ ჭირდება, თქვათ, სალაპარაკოდ, შეუძლია ერთი ყურსასმენი მოიხსნას დადოს და მეორე ყურსასმენი დიაროს და ასე შემდეგ, ან ორივე ერთად. ამიტომაც ხდება, რომ აი ესეთი, ესე ვთქვათ, ორივე ყურსასმენზე ლევწეზე რაიწეც გიწერიათ პროცენტები. შესვლისას აქ გეძლევათ უკვე მენიუ, სადაც გამოდის მოდები, ანუ რეჟიმები. ამ რეჟიმებში შეგიძლიათ გამოიყენოთ აქვს ორი რეჟიმი, გამჭვირვალე და მთლიანად full noise cancellation. ანუ გამჭვირვალე ნიშნავს იმას, რომ ეხმარება იმაში, რომ გესმის ირგვლივ რა ხდება და თან მუსიკასაც ამასთანავე ერთად უსმენ. და არის სრული aware, ანუ სრული noise cancellation. ამ ყველაფერს კიდე ცალკეულად აქვს თავისი setting-ებიც. შემდეგ გვაქვს equalizer-ი, სადაც აყენებ პირდაპირ ხელით. ანუ შეგიძლია აწიო, დაწიო, აი ესე, მაგალითად მოვუმატოთ ბასი, დავაკლოთ ბასი და ასე შემდეგ. გვაქვს shortcut. Shortcut ნიშნავს რას? თითოეულ მათგანს მიანიჭო თავისი დანიშნულება. ანუ დიდი ხანი გაჩერების დროს გამოიძახოს ხმის ასისტენტი, მეორე left-ზე შეგიძლია გააკეთო ის მაგალითად რომ დიდი ხანი თუ მარცხენაზე გააჩერებ, შეიცვალოს აი ეს რეჟიმები, noise active noise-ზე გადაერთოს ამ გამჭვირვალე რეჟიმზე, და მარჯვენაზე შეგიძლია კიდევ ცალკე მიანიჭო, თქვათ მარჯვენაზე მე დაყენებული მაქვს ასისტენტი Google Now რომ გამოიძახოს. ჩემი და Bose-ის დამოკიდებულება ხო იცით ძალიან კარგად. უბრალოდ აზრი არ აქვს, მე თვითონ ვიცი ამ ყურსასმენების გადატება და გადმოსაცემა ძალიან ძნელია. თუმცა ხმა ყოველთვის ინდივიდუალურია და ყველა ხმას თავისებურად აღიქვავს. ანუ ჩემთვის ხმა აი ესე ისმის, ერთი და იგივე ხმა ჩემთვის ესე ისმის, შენთვის სხვანაირად ისმის და იმისთვის კიდევ სხვანაირად ისმის. ამიტომ არის რომ ეს ყოველთვის საკამათო თემაა და როდესაც მე ვამბობ თქვათ მე ამას გირჩევ ან არ გირჩევ, ერთადერთ რაღაცას შეეგუეთ. როდესაც ჩემგან მოდის რაღაც რჩევა, ეს ნიშნავს იმას, რომ მე ყურადღებას ვაქცევ სწორ ბასებს, არა უაზრო ბასებს, რომელიც კეფაში გირტყავენ, როგორც სონი, მაგალითად, კეფიდან გესმის ხმა და ბასის რაღაცა ისეთი უაზრო აქვს, რომ დანარჩენი მუსიკა არ გესმის. მსგავსი ბასები და მსგავსი უაზრო ბასი მომეტებული მე არ მიყვარს. ზოგადად სიმართლე თუ გაინტერესებს ჩემგან და ესეთ ბასებს მე ყურადღებას არ ვაქცევ. მე მიყვარს ძალიან სწორად დარეგულირებული, არც ძალიან გადამეტებული, არც ძალიან ნაკლები, საშუალოზე კიდევ ცოტა მეტი ბასები. აი ესეთ ხმას ვაქცევ მე ყურადღებას და ესეთი ხმა მომწონს. Bose რატომ მომწონს? გიხსნით კიდევ ერთხელ. ყველა მუსიკაში შეგიძლია ნებისმიერი ინსტრუმენტის ხმა გაიგო თუ დააკვირდები. დეტალურად ყველა ინსტრუმენტის ხმა გესმის ცალკეულად. ეს არის უბრალოდ გასაგიჟებელი ჟღერადობა, გესმით?
დანარჩენი, როდესაც გადაერთები active noise cancellation-ზე, ბასები არ ფუჭდება, წრიპინში არ გადადის და მაღლები არ ემატება. ეს არის Bose-ის პლუსი, რომელიც არც ერთ ბრენდს დღემდე მსგავსი ჟღერადობა არ აქვს. იმის მაგალითად რომ უაზროდ ზედმეტად ფული გადაიხადოთ მხოლოდ იმაში რომ სახელად უწერია ANC და ეს ყველაფერი ტყუილია და გატყუებენ და ფულს გართმევენ თქვათ $30 Earbuds-ში, ზედმეტად გართმევენ კიდე პლუს $50 იმისათვის რომ პროსტა ANC ჩაგიწერონ და რომ დააჭერ გული გისკდება თუ ვიღაცას ელემენტარულად რაღაცა ესმის, წესით გული უნდა გაუსკდეს და შეეშინდეს აი ამ ANC-ის ჩართვის შემდეგ, ისეთ საშინელ ჟღერადობას გამოსცემს ეს Earbuds-ები. ამიტომ ამ ყველაფერს ჯობია ის ფული შეინახოთ, დააგროვოთ და იყიდოთ Bose. ფასი ცოტა მტკივნეულია, მაგრამ მაინც საშუალო ესე ვთქვათ საქართველოსთვის ბიუჯეტურს ვერ დავარქმევ, მაგრამ ბიუჯეტურზე ცოტა მაღალი ფასი. $300 გადავიხადე Bose-ის ცენტრში პირდაპირ, აი აქ დუბაიში, ავედი, გამოვარდე ერთი ლამაზი გოგონა და მითხრა, Earbuds მეორეები მოსმენილი გაქვთ? არა მეთქი უთხარი, იმიტომ რომ პირველები მაგ მქონდა და ვიცი რა ხმაცა აქ მეთქი და ჩვენი არის შესანიშნავი ხმა აქ მეთქი და მადლობთ მეთქი, სხვა რაღაცის მოსმენა მინდოდა, ანუ იმ სათვალეების გატესტვა მინდოდა, რომელიც ესე კურსში გესმის სათვალეებიდან, ესე ვთქვათ, კურსასმენების გარშემო, მაგრამ სულ გადამავიწყდა, იმიტომ რომ მითხრა რომ მოდიო რა მაინც მოგასმენინებო რა, კი ვიციო პირველი მაგარიო, მაგრამ აი ეს მეორეო რაც გამოუშვესო იცოდეო რომ მთლიანად გადაგიტრიალებს ყველაფერსო და კარგი მეთქი დავთანხმდი. აი ესე მდივანი იყო კლიენტებისთვის, დავძანეთ თუ ყავა ჩაი თუ გნებავთ რამეო, არა მადლობთ მეთქი, უნდა გავიქცე მეთქი. ამაზე რატო გიმახვილებთ ყურადღებას? არა, უნდა გავიქცე მეთქი, იქ რაღაც ზმანებს ვათვალიერებ. ამოიგეს ეს კურსასმენი და გაიკეთეო. ხო იცი როგორც უნდა გაიკეთო, მეთქი კი მეთქი, სპეციფიურია ესე ოვალური რეზინკები გვაქვს და ეთქობა ეგონა რომ არ ვიცოდი Bose-ის აზზე. ჯობდა რომ აზზე არ ყოფილიყავი რა, ანუ ეს კურსასმენებია ესე გავიკეთე, გადავატრიალე და active noise cancellation-ი რომ ჩაირთო, აი ესეთი ხმა, აი ძვირიან მანქანაში ფანჯარას რო აწევ და აი ჰაერი რო ამოიკეტება, აი და ჩუმდება, აი თითქოს ყურებში პლასტელინი ამოგისვესო, აი ეგრე გადაგუდა ყველაფერი. თვალები ესე დავაბრიალე და მოიცა მეთქი, ჩავრთე ჩემი Google მუსიკა და ჩავრთე ჩემი რამოდენიმე მუსიკა, ესეთი სატესტო, რომელთაც ცდი როგორი აქვს ბასი, როგორი აქვს ტრებლი, ჰაი, მიდი და ასე შემდეგ. მუსიკა ჩავრთე და იმ გოგომ დამიკეტა ესე პირი, აი ესე რა. აღარ სერიოზულად გეუბნები. ანუ აი ვაფშე რადიკალურად შეცვალეს აი იმ პირველისგან განსხვავებით რადიკალურად შეიცვალა აი ეს მეორე ვერსიები. ვისაც პირველი გაქვთ მოსმენილი ძალიან ადვილად მისახვედრია რამხელა ცვლილებებია გაკეთებული. ვისაც საერთოდ Bose არა აქვს მოსმენილი, მაშინ პირდაპირ გეტყვით რა. წადი და იყიდე Bose რა, აი მორჩა დავთავდა რა. აი მეტი რჩევის მოცემა არ შემიძლია. Просто კურსასმენი თუ გინდა და ეს ფასი თუ გაწყობს $300 აღარ უნდა ამას არც კითხვა არაფერი და როგორი ხმა აქვს და ბასები როგორი აქვს და ეს როგორია და ის როგორია просто არ უნდა იკითხო რა ჩემი ყურის ან ჩემი ნათქვამის თუ გჯერა რაღაც აუდიოში ვთქვათ აი ესეთ ვიწრო წრეში ანუ просто იყიდე რა და მორჩა დარწმუნებული ვარ რომ აი ამას იყიდი თუ არა აი როგორ აღიხსნა თუ არ დამლოცავდა ო დიდო მიშა რა მაგარი რაღაცა მირჩი ამას თუ არ იტყვი ყოველ შემთხვევაში არ მაგინებ მაინც და უკმაყოფილო მაინც არ იქნებ რა всё აი ეს არის და ეს მთელი ამ Bose-ის სიყვარული რომლის მოყოლაც მინდოდა და რა ემოციაც მე განვიცადე აი ამ კურსასმენის მოსმენის შემდეგ დანარჩენი ყველაფერი აბსოლუტურად კარგად მუშაობს არ ჭედავს არ იტყლარწება პროგრამული უზრუნველყოფა არ კარგავს კავშირს კარგად ყოფნის მანძილზეც მიარე უკვე ოთახებში კაფეში დავტოვე შორს წავედი ყველაფერი მშვენივრად მუშაობს აბსოლუტურად არანაირ პრობლემას არ შეგვიქმნის ეს Earbuds-ები და
პირდაპირ გეუბნებით, რომ უბრალოდ უნდა წახვიდეთ და $300 თუ გაქვთ გადასაყრელი ყურსასმენებში და Earbuds-ებში, პროსტა წადი და იყიდე რა. აი, всё. მეტი არაფერი. აი ეს არის Bose QuietComfort QC2 Earbuds. ქვევით იქნება აღწერილობაში Amazon-ის ლინკი, თუ იმის მომუნდა, ან დაგჭირდათ, ან მოგინდათ ამის ყიდა და გაქვთ შესაძლებლობა Amazon-ის ლინკსაც ქვევით მიგიხსენებთ.